ამ პერიოდში კი საქართველოს საკმაოდ გაძლიერებულია და მისი ამბიცია რომ განავრცოს თავისი გავლენა სამხრეთ კავკასიაზე რეალურია. ამიტომ სამეფო კარი გადაწყვეტს გაილაშქროს აბუბექრის წინააღმდეგ. თამარ მეფე საქართველოს სამეფო ტახტზე 1184 წელს ადის. მისი ეპოქა ქვეყნის ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე საინტერესოა. ის მამამისისგან, გიორგი მესამისგან მემკვიდრეობად ძლიერ სამეფოს იღებს და თავისი მეფობის განმავლობაში ქვეყნის გავლენას კიდევ უფრო ზრდის. თამარ მეფე ეწევა აქტიურ საგარეო პოლიტიკას და სწორედ ამ პოლიტიკის შედეგია 1195 წელს გამართული შამქორის ბრძოლა, რომელშიც საქართველოს სამეფოს არმიას აბუბექრი დაუპირისპირდა. მოგესალმებით, ეს გადაცემა სატევარის შემდეგი ეპიზოდია. ჩვენ კი დღეს შამქორის ბრძოლაზე ვისაუბრებთ. მე-12 საუკუნის 90-იან წლებში სამხრეთ კავკასიის სამუსულმანო შეარეულობაა. სამეფო ტახტისთვის პრეტენზიას ერთდროულად რამდენიმე კაცი გამოთქმობს. ისინი არ ერიდებიან ერთმანეთთან არც მალულ და არც ღია დაპირისპირებას. სწორედ ასეთ გაურკვევლობასა და არეულობაში 1192 წელს აბუბექრი ამარცხებს თავისივე ძმებს თავრისთან ბრძოლაში და იგი თვითონ ადის სამეფო ტახტზე. ხელისუფლებაში მოსვლისთანავე აბუბექრი ხის პოლიტიკას ატარებს მეზობლებთან, მათ შორის საქართველოსთანაც. იგი ყველანაირი ხერხით უპირისპირდება მას, ვინც სამეფო ტახტზე პრეტენზიას გამოთქმის. მათ შორის არის პროფქართული ორიენტაციის მქონე ამირმანი, რომელიც თავისი ძალებით ცდილობს დაუპირისპირდეს აბუბექრს, მაგრამ მარცხდება მასთან ბრძოლაში და დახმარების მისაღებად საქართველოსკენ მოეშურება. პერიოდში კი საქართველოს სამეფო საკმაოდ გაძლიერებულია და მისი ამბიცია რომ განავრცოს თავისი გავლენა სამხრეთ კავკასიაზე რეალურია. ამიტომ სამეფო კარი გადაწყვეტს გაილაშქროს აბუბექრის წინააღმდეგ. 1195 წელს ქართველთა ლაშქარი საბრძოლოდ ემზადება. დანიშნულების ადგილამდე 140-150 კილომეტრია. გზად ქართველები მდინარე აღსთაფაჩაისთან ბანაკდებიან. მეორე დღეს კი შამქორს აღწევენ. ქართველთა არმია შამქორის ციხესთან ბანაკდება. აბუბექრი კი მტერს მდინარე შამქორის წყლის ნაპირებთან ელოდება. ის ისე განალაგებს თავის ჯარს, რომ ფლანგებიდან შეტევა თითქმის შეუძლებელია, რადგან მარცხენა ფლანგს შამქორის ციხე უმოკლებს. ქართველი დიდებულები დავით სოსლანის კარებში იკრიბებიან. იქ არიან ამირ მირმანი, აღსართანი, ზაქარია და ივანე მხარგრძელები, ანტონ წიგნობართუხუცეს ჭყონდიდელი, მანდატურთუხუცესი ჭიაბერი, სარგის თმოგველი და სხვანი. საქართველოს არმიის მეთაურები სწორად საზღვრავენ მოწინააღმდეგის გეგმას. ისინი ხვდებიან მათ უპირატესობასა და სისუსტეებს, ამიტომ სწორედ იქიდან უტევენ, საიდანაც მტერი არ არის. დავით სოსლანის გადაწყვეტილებით ძირითადი დარტყმა მარჯვენა ფლანგიდან ხორციელდება. თუმცა არსებობს შანსი, რომ ქართველთა შეტევისას აბუბექრს შამქორის ციხიდან მოეშველება დამხმარე ძალა და ქართველთა გეგმაც ჩავარდება. დავით სოსლანის სამხედრო უნარები სწორედ შამქორის ბრძოლაში ჩანს. იგი თავის ჯარს სამ ნაწილად ყოფს. მარცხენა და ცენტრალური ნაწილები უშუალოდ დარტყმას ახორციელებენ მტერზე, ხოლო მარჯვენა ფლანგიდან ჯარი დავით სოსლანის მეთაურობით ახორციელებს იერიშს. იმისათვის, რომ შამქორის ციხიდან აბუბექრს არავინ მოეშველოს, დავით სოსლანი ქართველთა მარჯვენა ფლანგს ორ ნაწილად ყოფს. ერთი ნაწილი ბრძოლაში ერთვება, ხოლო მეორეს უშუალოდ ციხეზე მიაქვს იერიში, რითაც ბრძოლაში მეციხოვნეების ჩაურევლობას უზრუნველყოფს. ბრძოლა უკვე გაჩაღებულია, როდესაც მდინარე შამქორის წყლის ნაპირების გავლით ქართველები მტრის ზურგში ხვდებიან და მტრისათვის საბოლოო განაჩენი გამოაქვთ. მალევე აბუბექრის არმია ალყაში ექცევა და ჯარისკაცები პანიკდებიან. ახლა ისინი მხოლოდ თავის გადარჩენაზე ფიქრობენ.
შამგორის ველზე გამარჯვებიდან მეორე დღეს ქართველები ციხე-ქალაქში ჩედიან, ხოლო რამდენიმე დღეში განჯასაც იკავებენ. აბუბექრი კი ერთ დროს ამპარტავანი ათაბეგი სამუდამოდ გარბის საქართველოსთან და ის არც ფიქრობს მათთან დაპირისპირებას. ფოტახზე. იგი სამეფო ტახტზე ასვლისთანავე ხის რეფორმას ხდებს. ისინი ამიტომ სამეფო კარი თანხმდება აბუბექრის შემოთავაზებას და ისინი ეხმარებიან მას აბუბექრის კი არა ხის პოლიტიკას ატარებს ამ პერიოდში კი ამ პერიოდში ბიჭო იმ პერიოდში კი საქართველოს საკმაოდ გაძლიერებულია და მისი ამბიცია რომ განავრცოს თავისი ძალები არა გავლენა ის ზოლა უკვე გაჩაღებულია მათ ფეხქვეშ მიწა უკვე სისხლის უკვე გაჩაღდა მათ ფეხქვეშ მიწა სისხლისა და ფერი არ მოკვდა არა დაახტა ეგრევე თავიდან პირველად რო გადმოხდა მაგრამ დასპაუნდა ისიც სწორედ ასეთ გაურკვევლობასა და არეულობაში კაჩ მოის